სიამოვნებით წარმოგიდგენთ, გადაცემ ის პირველ სტუმარს, შემოგვიერთდა წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დაკანოზი ზურაბ მჭედლიშვილი. ბილანშტავის აგოცეთმამო მრავალდაესწარით. პრინცესები მრავალდაესწარით, ყველაზე შობას. ჯერ კიდევ შობის დღესასწაულის სიხარულში ვართ და კიდევ ერთხელ გსურს შევეხოთ მაცხოვრის შობით და განკაცებით მოტანილ უდიდეს და ალბათ შეუფასებელ წყალობას კაცობრიობისათვის. ცოტა რომ გავშალოთ დასაწყისში ეს თემა. ყველასთვის ცნობილია, რომ ვთქვათ ძველი ანტიკური ხანის ფილოსოფოსები ზნეობრივად გამოირჩეოდნენ, ვთქვათ, მათ ჰქონდათ წყურვილი და მაძიებლობა ღვთისა, ასევე ძველახთქმაში იყვნენ მართალი, გამორჩეული ადამიანები, თუმცა მათ არ შეეძლოთ სასუფევლის დამკვიდრება. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მხოლოდ ზნეობრივი ცხოვრება არ კმაროდა იმისთვის, რომ ადამიანი სასუფეველში შესულიყო. თუმცა მაცხოვარი განკაცდება და როგორც წმინდა ამბი ამბობენ, ის გახდება, ღმერთი გახდება ადამიანი, რათა ადამიანი გახდეს ღმერთი. მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი. აქ არის საჭირო ადამიანის ჩართულობა საკუთარი სულის გამოხსნის პროცესში. აი რატომ ხდება, ვთქვათ, კონკრეტულად კონკრეტულ დროის მიმდინარეობაში განხორციელება მაცხოვრისა, ვთქვათ, არა მანამდე და არა მას შემდეგ, და რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ადამიანმა დაიმკვიდროს სასუფეველი? უფრო სწორად, რა მოეთხოვება ადამიანს? მხოლოდ ღვთის ნება არ არის ამისთვის საკმარისი? და კიდევ ერთხელ რომ შეგვახსენოთ ეს ღრმა თემა და დაგვაფიქროთ ამაზე. ღვთის განკაცება არის უფლის მიერ გამოვლენილი უსაზღვრო სიყვარული. ადამიანი ღვთის ხატად არის შექმნილი, მაგრამ ცოდვის დაცემის შემდგომ ადამიანმა თავის თავში შეყნა უფლის ხატება. მსგავსება, რომლისკენაც ეს უნდა მარადის ზრდილიყო და უნდა მიეღწია მსგავსებას უფლისას, ეს შესაძლებლობა დაკარგა ადამიანმა. ამიტომ საჭირო გახდა თავად უფლის განკაცება. და თავად უფლის განკაცება არის თვითონ მაგალითი ქრისტიანებისთვის, თუ რა როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, თუ კი ის თავის თავს ქრისტიანს უწოდებს, რა არის ქრისტიანობის და უფლის მსგავსების არსი. იმიტომ რომ ქრისტიანი სწორედ იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვემსგავსებით უფალს, რომელიც თავადვე განკაცდა, არა მარტო თქვათ სახელით, არამედ მაცხოვარ, როგორც მაცხოვარმა იცხოვრა, წესიცხოვრა. აი სწორედ ამასვე ვამბობთ, რომ ჩვენს სწორედ აი ამას ტვირთულობთ და მივდივართ უფლისკენ. თავიდანვე რომ შევხედოთ, განკაცებაც უფლისა არის გამოვლენება ღვთისა, ღვთის ნებისა. და აი აქ უნდა კარგად დავფიქრდეთ და შევხედოთ, რა გამოვლენება არის ეს. პირველი, რომ ეს არის უსაზღვრო სიყვარული უფლისა, რომ მას ჰქონდა განსაკუთრებული და ის ატარებს თავის თავში და ის თავად არის სიყვარული, როგორც იოანე ღვთისმეტყველი ამბობს. მისი სიყვარულიდან გამომდინარე, მან არ დატოვა თავისი ქმნილება იმ მდგომარეობაში, რომელშიც ის ჩავარდა, განიზრახა, რომ ის უნდა გამოესყიდა, ნება გამოხატა, გადაწყვეტლება, იცოდა რა მას, რასაც მიუზღავდა ადამიანი, მაგრამ მაინც ეს გადაწყვეტლება მიიღო, გაამკაცდა, დაიმდაბლა თავი, ეს უკვე სიმდაბლე, როდესაც ადამიანის მდგომარეობაში შემოვიდა, იმიტომ რომ მას სულაც არ ჭირდებოდა გამოხსნა, ადამიანს ჭირდებოდა, მაგრამ ამ უსაზღვრო სიყვარულის გამო დაიმდაბლა თავი და ადამიანის მდგომარეობაში შემოვიდა ცოდვის შედეგში. და ამავდროულად მან აღადგინა სამართლიანობა, იმიტომ რომ უფალი ყოველად სამართლიანიც არის და არ დატოვა ადამიანი, რომელიც მოტყუებით იქნა ცოდვაში შეყვარილი ეშმაკისგან. და ადამიანს მერე გაიგო, თქვა, შედეგი, რაც
შედეგის მიხედვით გაიგო თუ რა მდგომარეობაში აღმოჩნდა. თლად გააზრებული ადამიანს არ ჰქონდა შეგნებით უფალთან დაშორება, ადამიანს არ ჰქონდა განზრახული. უბრალოდ შედეგი რაც მიიღო, აი მერე მიხვდა რა მდგომარეობაში აღმოჩნდა. ამიტომ მოტყუებული იყო ეს და ეს სამართლიანობაც აღადგინა უფალმა და აქაც ჩანს რომ ის არის ყოველად სამართლიანი. შემდგომ მან თავისი სიმდაბლით, სიყვარულით, სამართლიანობით შემოვიდა რა მიიღო ადამიანის ბუნება, თავისი მადლმოსილებით შექმნა გარემო, გამოიხსნა ადამიანის ბუნება და თავისივე თავში დააყენა ადგილი, სადაც ადამიანი შეიძლება მარადიულად უფალთან ერთად იყოს. დანარჩენ კაცობრიობას მისცა საშუალება, რომ ნათლობის მეშვეობით ვინც დაიბადა, ვინც ირწმუნებდა, დაიბადა ქრისტესში, ქრისტეს სიახში, რადგან თავადვე დაადგინა ეს საიდუმლოც, ის მას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ცხონებულიყო და მარადიულად უფალთან ერთად ყოფილიყო. აი ეს არის მთავარი არს, მაგრამ აი ეს მხარე, რომელიც არის უფლის სიყვარული, ადამიანს უნდა ატარებდეს თავისთავში და უნდა იღწოდეს ამ სიყვარულის მიღწევისკენ. სამართლიანობა, რომელიც მან გამოავლინა, ამასაც უნდა ადამიანი ატარებდეს თავისთავში, ქრისტიანი, და ამას უნდა ანხორციელებდეს. სიმდაბლე, მოთმინება, უანგარო სიყვარული, მოწყალება, აი ეს ყველაფერი მან მაგალითით გვაჩვენა. და უამრავი ადამიანის მხრიდან მან მიიღო ძალიან დიდი შეურაცხყოფა და ესეც დაითმინა მან სიყვარულით. თავისივე ქმნილებისგან და რითაც დასაჯეს ის მისი მეშვეობით მოუტანა სიცოცხლე. ამიტომ აი ქრისტიანობა სწორედ აი აქედან უნდა უმზირდეს, ქრისტიანები აქედან უნდა უმზირდნენ საკუთარ თავს და უნდა უყურებდნენ, არიან ვართ კი ჩვენ ესეთები, როგორ სახელსაც ვირქვევ ჩვენ. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები, მაშინ სწორედ ამას უნდა ვახორციელებდნენ ჩვენ თავში, აი რაც მაცხოვარმა გააკეთა. შენც უნდა იყო სამართლიანი, შენც უნდა გამოძრავდეს ყოველთვის სიყვარული, რომ იემსგავსო სიყვარულს. ადამიანს აქვს უნარი, ხატება სწორედ არის უნარი ღვთის ბუნებრივი მდგომარეობებისა, რომელიც ჩვენთან არის როგორც ქმნილებაში შესაძლებლობა, უნარი ამა თუ იმ სფეროს განვითარებისა. ჩვენ ეს პოტენციალი ყველა ადამიანში დევს. ჩვენ ამოდროულად გვაქვს თავისუფალინება, რომელიც არის ერთ-ერთი არსებითი ისება ადამიანისა, რომელიც გონიერებას ახლავს, რომელიც აზროვნებისთვის დამახასიათებელი არის და ეს თავისუფლება, რომელიც თავად უფლის ერთ-ერთი ხატება არის ისევ ადამიანში. მაგრამ თავისუფალი ნება არის სწორედ უფლისგან საჩუქარი ადამიანისთვის, რომელმაც თვითონ ესა თუ ის უნარი, თქვა, შეიძლება ადამიანს აქვს სიყვარულის უნარი, მაგრამ ეს სიყვარული შეიძლება მიმართოს ღვთისკენ და ღვთის სათნო საქმეებისკენ, შეიძლება მიმართოს საერთოდ ვნებისკენ, უარყოფითისკენ და აბსოლუტურად მიციერს და ნებადი სიყვარულით დაიტვირთოს თავი. რისკენაც უფრო მიიღეს თითქოს ადამიანებს, რომ ის არ არის იოლი ქრისტეს. სწორედ ეს არის, რომ შეიძლება სამართლიანობა არის როგორც ასეთი ადამიანში, მაგრამ შეიძლება საერთოდ უსამართლობისკენ, ძილისწამებისკენ იმოძრაოს ადამიანმა და ეს უნარი მოკლას თავისთავში, არა თუ თქვათ ასე წარმოჩდეს და უფალს ამ სახითაც მიემსგავსოს, არამედ პირიქით გაუცხოვდეს და აბსოლუტურად სულ სხვა მიმართულებით წავიდეს. ასე რომ ეს უნარი ადამიანს აქვს, მაგრამ აქვს თავისუფალინება, გონიერება, რითაც ამა თუ იმ უნარს უნდა იყენებდეს სწორად და სწორად მიმართავდეს. თუ კი ამას არ აკეთებს, მაშინ კლავს თავისთავში როგორც ამ უნარებს, ისევე ხატებასაც კლავს თავისთავში. მსგავსება პირუტყს და თავისთავად არ ამსგავსება ღვთისახდება, არამედ აბსოლუტურად სხვა მოწინააღმდეგის შემთხვევაში. ეშმაკის მდგომარეობაში დგება, ეშმაკიც ღვთისქმნილება არის თავის დროზე, ისიც იყო ერთ-ერთი ანგელოზი ნათლისა. მას მთიებს უწოდებს ძველ ქართულად, ესე არის რუსულში,
ძენიცა ქვია, ესე იგი, ნათლის ანგელოზი იყო ეს. ის იყო პირველი ანგელოზი უპირატესი, რომლისგანაც ყველა სხვა დანარჩენი ანგელოზი ღებულობდა, ესე იგი, ცოდნას, მადლს, ნათელს. ასე რომ მან თავის თავში ჩათვალა, რომ ის სრულყოფილია და აღარ ჭირდება უფალი. და მისი მოქმედება უკვე შეგნებულად უფლის წინააღმდეგ მოქმედებაში განვითარდა. ადამიანში, თუ კი ადამიანის თავისი შეგნებით შეიძლება, როგორც ადამიანის მდგომარეობაში მოტყუებული მდგომარეობიდან შეიძლება რაღაც მოქმედებები და ნაბიჯები გადადგა და შემდგომ დაშორდა უფალს და მეორე მიხვდა, რასაც მოაკლდა და ამას 5000 წელი დაჭირდა შემდგომ, რომ მას ხო არ შემოსულიყო ეს აღქმის ასრულებას, რომ ადამიანი გამოესყიდა. მაგრამ დღევანდელ დღეს, როდესაც განკაცდა უფალი და მოგვიტანა ჩვენ ეს მადლი, ადამიანები შეიძლება ცდებოდნენ, მაგრამ დღევანდელ დღეს არის აღსარების სინანული, სადმე თუ კი ადამიანი მობრუნდება, რაც ითხოვა კიდევაც უფალმა, რომ არა მოსულ არ მართალთა წოდებად, არამედ სოდვილთა სინანულად. სინანულის მეშვეობით უნდა განვითარდეს ადამიანი, მაგრამ თუ კი ეს არ აქვს ადამიანს, არა თუ თქვა სინანული აქვს პირიქით, ებრძვის უფალსაც, თუ კი ეს ვერ ხვდება, კიდევ უფრო მძიმე არ არის მეტად მძიმე დანაშაული, თუმცა თავის თავს სწავლობს. მაგრამ თუ კი ადამიანი შეგნებით უკვე ანვითარებს თავის თავში უსამართლობას, უსიყვარულობას, ღვთის წინააღმდეგ მოქმედებს და შეგნებით ამას აკეთებს, ის თავის თავად როგორც ეშმაკი ისე მდგომარეობაში დგება და მისი გამოხსნა, თქვა, თუ ის ადამიანია, თუ კი სინანული არ ექნება და არ ჩავარდება სინანულში და გონებაში არ ჩავარდება, ასე თქვა, ის აუცილებლად მარადიულათას დაამთავრებს როგორც ეშმაკის სატანის მდგომარეობას, სწორედ ისიც ასე მდგომარეობაში აღმოჩნდება. ამიტომ ქრისტიანობა ერთდროულად მის უფლის განკაცება არის საჩუქარი ადამიანისთვის, მაგრამ ამავდროულად არის მოწოდება ადამიანისთვის, რომ ის იყოს მარადის უფალთან, ის მოდიოდეს უფლისკენ. ეს, ასე რომ ვთქვათ, არის გარკვეული ერთიც არის, იმიტომ რომ ადამიანებს როგორც ვთქვით, ვიდრე კიდევ უფრო ერისკენ აქვს ცოდვის შემდგომ, მაგრამ ეს სწორედ ერთი სუბუქია და ტკბილი, როგორც თავად. თუ კი ადამიანი უფლის სიყვარულს განიცდის, მე იცის მან, რომ ამ სიყვარულს აღარ უნდა მოაკლდეს არასდროს და ყველაფერს აკეთებს, რომ ეს შეინარჩუნოს. დე, მამოიხარ, რაზე ჩვენ საუბრობთ, ადამიანის დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, მუდმივად არ ხდება სინერგია, ანუ მუდმივად ჩვენი ნება არ ემთხვევა უფლის ნებას. ქრისტეს გზაზე სვლა არ არის მარტივი, არის რთული, მაგრამ რიგ შემთხვევაში ალბათ აუცილებელია, რომ ადამიანმა აიძულოს ხომ თავისი თავი, როდესაც უჭირს, თქვა, მისი ნების მიმართვა ღვთის ნებისკენ. აი მაგალითად, გვეზარება ტაძარში წასვლა, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თავს დავაძალოთ, ვაიძულოთ და მაინც წავიდეთ. ან აი ესეთი ზოგისგან, თქვა, ხსმენია იგივე მარხვასთან მიმართებით, რომ აი თუ გინდა, უნდა დაარღვიო და შეჭამო. აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით, მამა? თავისი ძვლებასთან დაკავშირებით. ერთი რამ არის, რომ ადამიანმა უნდა გააცნობიეროს, რომ როდესაც მაცხოვარი განკაცდა, თქვით, რომ აი სწორედ უფალი არის ადგილი, თავადვე ამბობს ამას, რომ ის არის ადგილი, სადაც მარადიულად დაივანებენ მორწმუნენი, რომელთაც მიეცათ საშუალება ერთდროულად, რომ კონდეთ უფალთან ურთიერთობა და ამავდროულად იყოს ადგილი, სადაც ისინი დაემკვიდრებენ. ეს არის უფლის ძე ღვთისას განგებულება, რომელიც მამისაგან ძის მიერ სულიწმიდაში აღსრულდება. და როდესაც მაცხოვრის განკაცება და აღდგომა დადგა, თავის თავად აი როგორც არის გადმოცემული, კრეცამბელი ჩაიხა ზემოდან ქვემოთ სოლომონის ტაძარში და ეს იმას ნიშნავს, რომ ცათასასუფეველი, რომელიც კრეცამბელი განასახიერებდა 6-დან გამოგდების შემდგომ ზღვარს ცათასასუფეველისა და მიწას შორის, ესე იგი აღარ იყო კავშირი. მაცხოვრის მიერ სწორედ ეს კავშირი ადგა. მაცხოვარში არის სწორედ ეს კავშირი. და ამის შემდგომ ზეცა და მიწა ფაქტიურად ერთი არის. უბრალოდ ეს არის, რომ ის ადამიანები, ვინც ცხოვრობენ მიწაზე, ჯერ კიდევ ვერ განიცდიან, რომ ისინი ყოველ წუთში არიან ღვთის წინაშე. ჩვენ ყოველ წუთში ვართ ღვთის წინაშე, ოღონდ რა მდგომარეობით ვართ? აი ეს არის უკვე ჩვენი ნებიდან გამომდინარე. ჩვენ ვართ სიყვარულით უფლის მიმართ თუ არ ვართ? გვინდა უფალთან ყოფნა თუ არ გვინდა?
აი თქო წირვაზე წასვლა სხვა არაფერია თუ არა უფალთერთად მსახურებაზე დადგმა, უფლის მადლის მიღება. ეს არის ტაძარი, ეკლესია, ღვთისმსახურება, ლიტურგია არის ერთადერთი ადგილი, სადაც უშუალოდ ხდება ადამიანის და უფლის შეხება, როდესაც ის ეზიარება. და ეს არის აი პირდაპირ უშუალო უფალთან ერთად დგომა. და ამ დროს ეს არ უნდა ადამიანს. და აქ თავისი ნება გამოიხატება ადამიანისა, რომ და თუ აქ არ უნდა იქ როგორ ენდა. არა, იქაც არ უნდა თავისთავად, თუ ესე ჩამოყალიბდა ადამიანი, მე თუ აქ არ გინდა, მეც არ გინდა. და თუ არ გინდა, რომც გაიძულოს უფალმა ახლა ვეღარც რომც მოქცეს, შენ თვითონვე არიღებ და ახლა კი არიღებ, მას შენ თვითონვე შორდები. უფალს და უფალთან დაშორებას თავისთავად ადგილიც ისეთი სიმკვიდრეფ მერე, რომ სადაც აღარ არის უფლის მადლი. უბრალოდ ადამიანები, ადამიანთა სულები ან სხვა ქმნილებათა სულები, რომლებსაც არ უნდათ უფალთან ურთიერთობა. დიახ, გადადება მამავა, შეიძლება არ უნდათ ყველასთან მიმართებით ვერ უთქვით, მაგრამ აი ეფრემ მასურთან წამიკითხავს, რომ ის ძალიან ხას უსვამს, ასე ვთქვათ, და ბევრს საუბრობს იმაზე, რომ მოკლედ რომ ვთქვათ, რომ როგორი საბრალოა ის ადამიანი, ვინც გადადო, ასე ვთქვათ, თავისი სინანული, ამბობს, რომ აი ხა სიჭაბუკეში ვიცხოვრებ ისე როგორც მინდა და მერე აი რამდენი ადამიანი ფიქრობს ხომ ეთანხმებით ასე რომ იცის ქრისტე, მაგრამ აი მერე მივალ, ხა რამე ჩქარება, ახალგაზრდა ერთი რამე არის დროს გავატარებ. ადამიანებს, ადამიანები ფიქრობენ, რომ აი რაღაც პერიოდი იცხოვრებენ და ამის დრო მიეცემათ, რომ აღსარება თქვა. მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცით. რაც უფრო შეგნებული არის, შეგნებული აქვს ადამიანს, რომ მან იცის, რომ შეუძლია, რომ აღსარებით უფალთან მივიდეს და ამას გადადებს, ეს კიდე უფრო მეტი დანაშაული არის. თუ კი იცის ადამიანს, რომ ის ღვთის წინაშე დგას და აქვს შესანანი და არ ნანობს ამას, ესე იგი არც ნაბიჯს არ ადგავს. თუ კი ვინმე არ იცის, ის თქვა, შეიძლება არის კატეგორია ადამიანს, რომლებიც საერთოდ ათეისტურ მდგომარეობაში, ურწმუნო მდგომარეობაში არიან. და ცოდნა ვერიაზრებენ საერთოდ არის თუ არა უფალი. არ ვერ განიცდიან ამას. თავისთავად ამათი მდგომარეობა სხვა არის, ვიდრე უფალი თვითონ არ შეეხება მას, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს უნდა ქონდეს სურვილი ეთხოვოს მაინც, ეთხოვო თუ კი არსებობს უფალი შეეხოს მას. აუცილებლად შეეხება უფალი და აგზნობინებს მას გამოცდით, რწმენა სწორედ განცდით ცოდნა არის უფლისა, სხვა არაფერი არ არის. არა თქვა ესე რაღაც აზრობრივად ან რაღაც აბსტრაქციულობით, არამედ განცდით, უფალს განიცდის ადამიანი და ვინც იცის ეს, ვისაც გამოუცდია ამას ქვია სწორედ ცოცხალი სარწმუნოება. თორე არიან ადამიანები, შეიძლება ქრისტიანობაში და სწავლებაში საერთოდ არ იყვნენ გარკვეულები, ძალიან მცირე, მაგრამ ისეთი სარწმუნოება ჰქონდათ, რომ ძალიან ბევრ მცოდნე ადამიანს არ ჰქონდეს ისეთი რწმენა. ეს რწმენა არის სწორედ განცდა, მან დანამდვილებით იცის, რომ უფალთან აქვს შეხება. ეს ცოცხალია. და ვინც ახლა თქვა იცის ასეთი რამ და მე სინანულს არ დგავს და არ მიდის უფლისკენ, არ ესტრება წირვას, რა თქვა, თავისუფლებაში საერთოდ მეტი უფრო მეტი სულ მდგომარეობაში აყენებს თავის თავს, ვინც არ იცის, მან არ იცის, მაგრამ ვინც იცის და არ მიდის, ის გაცილებით მძიმე მდგომარეობაში აყენებს თავის თავს. და ახლა არც ეს არ არის ახლა, რომ ადამიანი რაღაც პერიოდი იცხოვრებს და მერე რო დაბერდება, მერე იტყვის აღსარებას. ბევრი ვეღარ ამბობს აღსარებას, უბრალოდ ახლა ჩვენ რაღაც შეხებაც გვაქვს ხო მღვდლებს და ვიცით რა არის ბავშვობიდან რო იწყებს ადამიანი. აი დღევანდელ დღეს არიან ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც დადიან ტაძარში და გასაოცარი შეგადიკვირდება ზოგიერთ პატარა ბავშვში ესეთი განცდა ღვთისა და ისე უნდა რომ აღსარება თქვას. ზოგ შემთხვევაში გიქვის, თუ ახლა ამან ჯერ არის ის რა არის აღსარება, რა უნდა თქვას, მაგრამ ესეთი განცდა აქვს. გულწრფელია, თუნდაც მცირე დის, მაგრამ ძალიან ესეთი განიცდის ბავშვურად, მაგრამ უფლის წინაშე განიცდის ამას, რომ მან რაღაც დააშავა. მაგრამ ადამიანები, რომლებიც ასაკში არიან, შეიძლება ეკითხებოდა, რომ აი ეს დანამდვილებით იცი, რომ ეს მის გარეშე ვერ იცხოვრებდა ადამიანი, ახლა რომ განკითხვის გარეშე, რომ ადამიანი ვერ იცხოვრებს. ხო, აღარაფრით ვერ ატკბილი, რომ არ დამშავებ. თან მერე ამ დაგროვებულის თქმა უფრო რთულია. ამდენი სიკეთეს ვაკეთებდი ახლა რა, ვისი რა უნდა მშურდეს, რა ზლაპარაკობ. ისე რამდენი ადამიანი ამბობს ხოლმე, რომ აი არავა გვწოდო. ეს ხო, ეს უბრალოდ მე რაც არ მქონდა. ეს უნარი თუ მოკლა ადამიანმა თავის თავში, მე ძალიან ძნელია, არ იცის რა უნდა თქვას. არ უბრალოდ აღარა აქვს უნარი იმისა, რომ მან თავის თავი დაინახა.
მოტყუება თავისა. ჩვენი სულიერი მდგომარეობა რომ დავინახოთ საკუთარი თავი და სინანული გამოვთქვათ, ეს არის მადლის მოქმედების მეშვეობით. იმიტომ არის ბევრი მამები და ლოცვებში არის სული ითხოვს გამოსთილი მოძღვარი რომ მისცეს განსთა თვისცა ცოდვათა. სინანული. ხო, იმიტომ რომ მან იცის რომ ის ცოდვილია, მაგრამ არ აქვს საკმარისად სინანული და თვითონ უფალსვეს თხოვს რომ დაეხმაროს. უფალი რომ თავისი ცოდვები უფრო მეტად დაანახოს. ამიტომ ეს არის ადამიანში უნარი, რომელიც ღვთისმადლით იზრდება და მერე და მერე ხედავს ადამიანს. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ვერც ხედავდე და აღარცნანობდე არაფერს, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ზოგადად ღვთისმადლი შემოდის. აი მაშინ გეწყება განცდა და დაანახო საკუთარ თავს და ამა თუ იმ შემთხვევაში შეიძლება მოქმედება არ იყოს სწორი. ან შეიძლება ვიღაცის მეშვეობით მოხდეს მხილება, რომ დაგანახო საკუთარი თავი, იმიტომ რომ შენ თვითონ ვეღარ აღიქვაო შენ თავს. და ამიტომ საჭირო არის ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება გაბრაზდე ვიღაცაზე, მაგრამ ეს უფლის დაშვებით ხდება, იმიტომ რომ დაინახო საკუთარი თავი, მოგიწოდებს სინანულისკენ. მაგრამ თუ კი ამას არ ანვითარებს ადამიანი, ამას არ შეუძლია რომ თქვათ თავის თავი დაინახოს და აღარ სინანული არ აქვს. ამიტომ ესე რომ ასაკისგან გადავდებ და მე დავბერდები და მე ვიტყვით, მე ვეძებ. დარეკოლაცია. კი, შეესწომა არის. თუმცა უფას ყველა ადამიანს სულის ხსნა. რა თქმა უნდა, სულის ხსნა სულს, ეგ არის სწორედ, რომ ჩვენი მოქმედება, ჩვენი ნება და ჩვენი გადაწყვეტილება არის არსებითი ჩვენი სულის ცხონებაში. ამიტომ ადამიანი თავისუფალი არის და უფალი თავისუფლებას აძლევს თვითონაც მიიღოს მონაწილეობა საკუთარი ცხოვრების. უფალმა კი მოგვიტანა, ბუნება ადამიანის გამოიხსნა. ჩვენ ნებისმიერ ჩვენგანს ნათლობის მეშვეობით ვიღებთ ამ ხატებას ჩვენ როდესაც ვინათლებით, მაგრამ მსგავსება ჩვენ ნებით ჩვენ მისაღწევია. ჩვენ მივახციოთ და ჩვენ უნდა მართოთ ჩვენი თავი იმისკენ რომ დავიმკვიდროთ სადა სასუფეველი. ასე რომ შეგვეციოს უფალი და მეთმა მოგცეს ეს. ამინ. მე მომწესეს უნარები. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.